ხუთი სახელმწიფო თეატრში ხოლ პრემიერა გაიმართება. იტალიელი დრამატურგის დარიო ფოს კომედია ერთი ანარქისტის შემთხვევითი სიკვდილი სცენაზე რეჟისორმა იოსე ბაკურაძემ დადგა. მსახიობებმა დღეს გენერალური რეპეტიცია გაიარეს. გვაქვს მოლოდინი რომ მაყურებელი მოვა და ესწრება დარბაზი სავსე იქნება და ჩვენც ყველაფერს ვიზამთ იმისთვის რომ მაყურებელს დავანახოთ ის რაც რეჟისორისგან დავალებული გვაქვს. გელოდების წინასწარ დიდი მადლობა. Ina sa premiéro, zachna je bi sa cevis gastoreva na reo, čo enta nechlaro. Chval, kan svoje buli spektakli še vtava za tma kurebils, kan svoje buli hedvit, jak se ne bat, čo ne rejicori, jam žamat čo enska lak, što umari gachla od Iose Bakburadze, romal mac, kan svoje buli helhebit, ta sva amplovaši kada guagdo. Kan svoje buli spektakli ich nevam indagit hrat, თავისი მოძრაობებით, თავისი რეჟისორული ჩანაფიქრებით, ხრიკებით, ყველაფერს არ მოგიყვებით, მობძანდით და ნახეთ თქვენ თვითონ. ემზადებით, ვართ ნერვიულობაში, ვართ განცდაში, იმიტომ რომ მოგეხსენებათ ძალიან ისეთი იტალიური თემა თვითონ პიესა და არის რაღაცა ისეთი უნდა ისეც უნდა ჩაეჭიდო ხოლმე რომ აი რთულია მაგრამ მე იმედი მაქვს ჩვენ ყველა ერთად ვინც ამ სპექტაკლში მონაწილეობთ გავართვებთ თავს და მაყურებელს მოგვრით სიხარულით. იტალიურ კომედიაზე თეატრის დასი ერთი თვის მანძილზე მუშაობდა. რეჟისორის გადაწყვეტილებით მაყურებელი ხოლ სცენაზე სტილისტურად განსხვავებულ წარმოდგენას იხილავს. ეს არის ცდელობა დრამატული თეატრისა და ფიზიკური თეატრის ერთობლიობის. ძალიან მაინტერესებდა როგორ გამოვიდო და იმიტომ რომ ფაქტიურად ტოლსტოი არის ერთმანეთის როგორც დრამატული ტექსტი, ისე ფიზიკური მოქმედება. Da, mi minda vtkva, ro sakmaot zainteresu iqo Gunias teatrtan mushaoba, imiton ro sakmaot zlieri dasi iqavs tavisi msakhiobebit. Teatri mazroda sashoebas 15 septembris gaumishva da msakhiobema qvelaperi gaakets ro ert tveshi spektakli mzatqopiliqo, nu aset shemtkhova ar mkonia, magram nu es khumrobit ratkmaunda, magram nu me mgonia ro ai es intensivuri mushaoba rats iqo ert tvis gamaobashi. ეს ძალიან ნორმალური დრო არის სპექტაკლის გამოსაშვებად და ფიქრობ რომ საკმაოდ ნაყოფიერად იმუშავა დასმა. ფოთის სახელმწიფო თეატრში პრემიერა ხოლ შვიცადზე გაიმართება.